Ingeri Hobisark, în Gzomona Kodzemodra, Bagd Ganiliet, Pilisi Zugdi, Sam Gzauromat, Arabelu, Zugdi Chichavid, Gzaurabi Hutisat, Zgarma Lubashi, Hoptani, Rengachere, Bulebi, Mizazi, Ingirten, Gazdilit, Moktaria Petkeva, Irolicem, Degadat, Gaziander, Kenitis, Hazis, Ex Metriani, Monagoti, Obridanga, Moide, Electrocadam, Sami Hazevic, Apetkevis, Masalat, Trotili, Hogam, Renebuli, Moktar, Spulishi, Diversieta pe sebe. Puti saate iqo gachirebuli aghadgines dazianebuli gzada aghdga mozraobats. Ekhla rameli matarebeli shemovida. Ekhla shemovida Tbilisis zudidi. Chvenma tanamshovlobma dasavletis elektromomaragebis da Saliandogo samartvelos tanamshovlobma 8 saatze daiqs adgentis samushovebi, saatnakhivarshi adgentis samushovebi damtavda da amjamat mozraoba gaxsnelia. Როგორც ჩვენ გადმოგვწეს ტროტილის აფეთქების შედეგად საკმაოდ ძლიერი აფეთქება იყო. Თვითონ რელსი იყო გადავარდნილი დაახლოებით 30 მეტრზე და ეს ძლიერი აფეთქების შედეგად მოხდა ლიანაკის დაზიანება. Sopel Ingirtan, შემთხვევა ღამის 4 საათისთვის მოხდა რკინიგზის ცენტრალურ მაგისტრალზე ზუგდიდის ხობის 6 მეტრიანი მონაკვეთი აფეთქა. აფეთქება იმდენად ძლიერი იყო, რომ ახლოს მდებარე შენობები მინები ჩაემსხვა. მომხდარის გამო რკინიგზაზე ავარიულად გამოირთო ელექტროენერგია. დაზიანებულ ტერიტორიაზე დილიდან კრიმინალისტები მუშაობდნენ, სპეციალისტებმა რკინიგზის აღდგენა მალევე დაიწყეს. Შემთხვევა სოფელ ინგირთან გამთენისას მოხდა. აფეთქების შედეგად მთლიანად აიყარა ზუგდიდი ხობის სარკინიგზო გადასარბენის რამდენიმე მეტრიანი მონაკვეთი. დაზიანდა ელექტროსადენებიც. Ამ ადგილას თბილისის ზუგდიდის სამგზავრო მატარებელს 2 საათში უნდა გაელო. მომხდარი უკვე შეფასდა როგორც დივერსია. ჟურნალისტები მუშაობენ, ცოტა ადგენენ ალბათ. ეს არის დივერსია, სულთან მეტრი უნდა მატარებელს უნდა გაელო 2 საათში. სახალხო მატარებელს. Კრიმინალისტებმა შემთხვევის ადგილას მუშაობა მალევე დაიწყეს. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ აფეთქებისას გამოყენებული იყო საათის მექანიზმი, ასევე ჰექსოგენი და ტროტილი. ლიანდაგი პატარა გადასასვლელ ხიდთან არის დაზიანებული, რასაც შესაძლოა მატარებლის გადაბრუნება მოჰყოლოდა. ადგილზე რა თქმა უნდა ექნებოდა სავალალო შედეგი, რადგან 6 მეტრომდე რელსი არის ამოტეხილი და ამანძეზეა გასული თვითონაც ხედავთ. ასე რომ ალბათ დივერსიის კვალიფიკაციას მოანიჭებთ. აფეთქება იმდენად ძლიერი იყო, რომ რკინიგზასთან ახლოს მდებარე სასტუმროში მინები ჩაიმსხვრა. თვითმხილველთა თქმით, აფეთქების ხმამათ დილის 4 საათისთვის გაიგეს. შევშინდით წინანდელი ამბავის, მე რუსების ის გვეგონა დაბომბვა და ასეთი რაღაცა და ვერაფრით ვერ გავიკეთ რა იყო რა არა და რა ვიცი ახლაც არა ვარ გონზე მოსული. შემთხვევის ადგილზე სამძებრო სამუშაობების დასრულების შემდეგ სპეციალისტებმა რკინიგზის აღდგენა დაიწყეს. ზუგდიდი თბილისის სამგზავრო მატარებელმა აღდგენილ მონაკვეთზე უკვე გაიარა.